Dğidan sakartveloshi Sinopharm-it vaktsinatsia daiqo protsessi chaertoshi da Kartli. Aghnishnuli vaktsinis gaketeba 18 tsels zemot asakis mokhalakheb sheuzliat. Chinuri vaktsinit immunizatsiis pirveli dghe regionshi rogoria mokhalaket aktivoba da ras gvirchcheven medikosebi. Temaze reportaji Maka Kochelamazashvili moamzada. 33 წლის ივანე გათიკაშვილი პირველია მათ შორის, ვინც სინოფარმის ვაქცინით შიდა ქართლში აიცრა. მისი თქმით, იმუნიზაციის პროცესში ჩართვა იმ იმედით გადაწყვიტა, რომ ასე უფრო მალე შევძლებთ პანდემიის დამარცხებას. ივანე გათიკაშვილმა მას შემდეგ, რაც აღმოაჩინა, რომ ხაშურში დარეგისტრირებულ მოქალაქეებს შორის პირველი იყო, ძმისთვის, დეიდაშვილისთვის და ოჯახის სხვა წევრებისთვისაც დაჯავშნა ადგილი. Პირველ რიგში ვაქცინაცია მე თუ გადავწყვიტე რომ ველოდებოდი, იმიტომ რომ ერთად ერთგამოსავალი, თქო უნდა, ჩემი აზრით და ყველა ექიმის და სპეციალისტის რეკომენდაციითაც არის ვაქცინაცია, ველოდებოდი როცა მომიქნებოდა ამ ასაკობრივად საშუალება და იქნებოდა ვაქცინა ჩემთვის. ვიდექი რიგში როგორც კი გაიხსნა პლატფორმა, გავიარე რეგისტრაცია მაშინვე, აღმოჩნდი პირველივე დღეს. Şesamamışsat da o fikirlerde kavuyarız. Registrasya, çavdaki rikşi, momivide SMS'i, şesamamışsat moveti tres kavuyka teatra. Hans kargat okusunuz. İvane Gatikaşvili'ş mızgavsat, COVID-19-ის დამარცხების ერთადერთ გზას იმუნიზაციაში ხედავს ხაშურელების ის ნაწილი, რომელიც დღეს დილიდან კლინიკაში ვაქცინაციისათვის საკუთარ რიგს ელოდა. Აცრის დროს გვერდითი ეფექტი არც ერთ მოქალაქეს არ დაუფიქსირდა და ისინი უკვე საკუთარი გამოცდილებით სხვებსაც მოუწოდებენ სწორედ იმუნიზაციით დაამარცხონ პანდემია. Კარგად ვზრუნავ თავს პირველ რიგში, ყველაფერი კარგად არის და რა ვიცი, მე მგონი ყველა ადამიანი უნდა იცნოს. Bu jantelebi viqots uqvel. Vaktsinatsia gadavtsqita, imitom rom shevacherot mtlian soplios mashtabit es vebrzolot am virus rom shevzlot, ravitsi, an gadaadgileba, an samushao, an khalki zalyan aris, ai shezguduri gansakutrebit samushaos mkhri. Mokhalake vaktsinis pirveli dozis miigebamde spetsialur gasaubrebas gadis, rats vaktsinatsiis shemdgomi gverditi efektebis tavidan asatsilebla asaciro. Garda amisa adgilze mobilizebuli arian spetsialuri profilis hekimebi, romlebits gartulebis shemtkhovashi vaktsinirebuls dakhmarebas aghmouchenen. Patsients vatsnobt mosalodnel riskebs, mosalodnel gartulebebs vaktsinis shesakheb. Vesaubrebit davadebebze, romelis sheileba iqos am riski am vaktsinatsiis da ბოლოს ეს არის ინფორმირებული თანხმობა ფურცელი, რომელზეც ვაწერინებთ ხელს, რომ თანახმა არის აიცრას პაციენტი. დახმარების მედიკამენტები, საჭირო მედიკამენტები, ცივი ყუთი, სადაც ინახება ვაქცინა, შპრიცები, სანტავიკი დასაკრავად აცრის შემდგომი, სპირტი, ბამბა, ერთჯერადი ხელთათმანები, უკვე გამოყენებული შპრიცის ყუთები. Çinuri წარმოების ვაქცინა სინოფარმით 18 წელს ზევით ასაკის მოქალაქეების ვაქცინაცია დღეიდან დაიწყო. თავდაპირველად საქართველოს ჯანდაცვის უწყების ხელმძღვანელებმა განაცხადეს, რომ სინოფარმით იმუნიზაცია მას შემდეგ დაიწყებოდა, რაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ავტორიზაციას მიანიჭებდა. თუმცა, მიუხედავად იმისა, რომ ჯანმოს საკითხზე გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია, ქვეყნის იმუნიზაციის საბჭომ პროცესი დააჩქარა და ჩინური ვაქცინით აცრა დაიწყო.